საქართველოს აგრო სექტორის განვითარების ხელშეწყობის მიზნით აგრობიზნესის ასოციაცია შეიქმნა სოფლის მეურნეობის სექტორში ბიზნესის წილის ზრდა და ინვესტიციების მოზიდვა ბიზნეს ერთეულების გაფართოება და გამსხვილება ასოციაციის ძირითად მიზნებს წარმოადგენს როგორ აპირებს ასოციაცია ამ მიზნების მიღწევას და რა მთავარი გამოწვევები აქვს იდენტიფიცირებული ირაკლი ჩიქავა აგრობიზნესის ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი გვერდება პირდაპირ ეთერში ირაკლი დილამშვიდობის პირველ რიგში ვისაუბროთ ასოციაციის დაფუძნების მე რამდენიმე მიზანი ჩამოთვალე, თუმცა ამ მიზნის მისაღწევად რა სამუშაოებს ატარებთ უკვე როდი შეიქმნა ეს ასოციაცია, ანუ რა პერიოდს მოიცავს ასე ვთქვათ თქვენი საქმიანობა ამ სფეროში. ასოციაცია დაფუძნდა დაახლოებით ერთი თვის წინ, როგორც აღნიშნეთ შესავალში ასოციაციის მიზანი არის მოხდეს სექტორში ინვესტიციების გამსხვილება, მოხდეს ბიზნესის მეტად დაინტერესება სექტორით. Ფაქტორია დაეხმაროს ბიზნეს იპოს კვალიფიციური გადაწყვეტები და საინვესტიციო შესაძლებლობების სექტორში. როგორც ვთქვით, ბოლო პერიოდში სოფლის მეურნეობით დაინტერესება საკმაოდ მაღალი არის, ძალიან დიდი არის ინტერესი ამ დარგის მიმართ. ახლა მთავარია რომ დარგი შეხვდეს მომზადებული ინვესტიციებს, მომზადებული შეხვდეს ბიზნესს და მისცეს მას მიმართულება. სწორედ ეს არის ასოციაციის მიზანი, დავეხმაროთ ინვესტორებს იპონ ის ნიშა, იპონ ის მიმართულება, სადაც შეიძლება ინვესტიციების განხორციელება. კი ბატონო, აი რომ გავყვეთ ეტაპობრივად ინვესტიციების ზრდის მიმართულებით რა სამუშაოებს აწარმოებთ, რა არის გასაკეთებელი მოკლედ იმისთვის, რომ ინვესტიციები აგრობიზნესში გაიზარდოს. პირველში, რა თქმა უნდა, საინვესტიციო გარემოს შემდეგ ყველაზე მთავარი დაფუძნება, რაც ბიზნეს აქვს ხოლმე, ეს არის ცოდნა, პირველ რიგში სად უნდა მოახდინოს ინვესტირება და მეორე რიგში ბიზნესი ჭირდება რისკების დაზღვევა. რისკების დაზღვევის უმთავრესი ერთეული არის კადრები, გუნდი, რომელმაც და გამოცდილება, რომელმაც უნდა დააზღვიოს ინვესტიციები. აქ საკმაოდ დიდი დეფიციტი არის დღესდღეობით ბაზარზე. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს შეიძლება უნდოდეს კონკრეტული მიმართულებით ინვესტირება, მას ჭირდება, როგორც გითხარით, გამოცდილი ხალხი, ჭირდება ცოდნა, კვალიფიკაცია იმისთვის, რომ სწორად მოახდინოს ბიზნესის რისკების დაზღვევა. ასოციაცია ამ მიმართულებით ძალიან დაეხმარება დაინტერესებულ პირებს, როგორ ჩვენ ვეცდებით, რომ ბიზნეს დავახვედროთ პასუხები კითხვებზე, სად, როგორ უნდა მოახდინოს ინვესტირება, იმიტომ რომ სექტორში არის საკმაოდ დიდი შესაძლებლობები, რომელიც არის ასათვისებელი და ჩვენ გვინდა, რომ ბიზნესი აქეთკენ მომართოს. მათ შორის ჩვენი ასოციაცია დაეხმარება დააკავშიროს სხვადასხვა წარმატებული აგროქვეყნებიდან სხვადასხვა ინდივიდებს, კომპანიებს, რომლებიც ჩაერთვებიან მთელ ამ ციკლში და დააზღვევენ ინვესტორებისთვის იმ რისკებს, რასაც ქვია პროცესების მართვა სოფლის მეურნეობის მიმართულებით. დიახ, ანუ სპეციალიზირებული სწავლება, ანუ განათლება ამ სექტორშიც ცხადია, რომ არის გამოწვევა. აი ამ ერთი წლის განმავლობაში რა გაკეთდა ამ მიმართულებით და რას გეგმავთ, ანუ კონკრეტულად ამ მიმართულებით ადამიანებმა როგორ შეიძლება, რომ სპეციალიზირებული ცოდნა, ასე ვთქვათ, მოიპოვონ, აიმაღლონ კვალიფიკაცია, რომ შემდეგ ვიყოთ კონკურენტული ამ შემთხვევაში და ბიზნეს კონდეს ნაკლები, შედარებით ნაკლები დანახარჯით წარმატების მიღწევის საშუალება. აბსოლუტურად სწორია ფორმულირება, რომ უნდა გავხდეთ მაქსიმალურად კონკურენტუნარიანები და კონკურენტულები, როცა საუბრობთ გლობალურ ბაზარზე და მათ შორის ლოკალურ ბაზარზე. ასოციაცია როგორ აპირებს ოპერირებას? პირველ რიგში ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება ცოდნის იმპორტი, იმიტომ რომ ადგილობრივად ამ ცოდნის მოპოვება არის, როგორც ვთქვით, საკმაოდ დეფიციტური. ნახშირ შემთხვევაში არ არის ხელმისაწვდომი სპეციალიზებული ცოდნა. იმპორტი პირველ ეტაპზე საშუალებას მოგცემს ადგილობრივადაც გადავამზადოთ კადრები. ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენებს შემდეგ რამეს, რომ მსხვილი საინვესტიციო პროექტები, მიუხედავად იმისა, რომ ახდენენ ცოდნის იმპორტს, ამ შემთხვევაში გულისხმობთ ძალიან კონკრეტულად, დავაკონკრეტოთ. სპეციალისტები ჩამოდიან, სხვადასხვა პროექტში ერთვებიან და აქ ადგილობრივად სწორად მართავენ აგრობიზნესს. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ხდება ადგილობრივი კადრების გადამზადება და ეს ცოდნა საბოლოო ჯამში რჩება ქვეყანაში და რჩება სექტორში. ჩვენი აზრით ეს არის ერთ-ერთი გზა არამხოლოდ იმპორტი განმახორციელოთ ცოდნის, არამედ ეს ცოდნა დარჩეს საქართველოში ადგილობრივად კონკრეტულ ბიზნესებში, მოხდეს კადრების გადამზადება და მათი კვალიფიკაციის ამაღლება. ეს არის ზრდა.
კი ბატონო, კიდევ ერთი ასე თქვა გამოწევა არის მიწები, როდესაც აგრობიზნესებს საუბრობთ, საჭიროა ცხადია, რომ არსებობდეს კონკრეტული რაოდენობის, კონკრეტული მასშტაბის მიწები, სადაც ადამიანებს შეეძლებათ, რომ ბიზნესი აწარმოონ, ბიზნესმენებს კონკრეტულ შემთხვევაში, ანუ მცირე მიწიანობა, ეს ფრაგმენტაცია, ანუ ვერ ვქნით ასე თქვა პროდუქტს, რომელიც იქნება უწყვეტი, თქვა მიწოდების კუთხით გულისხმობ, თუ ექსპორტზე ვიქნებით ორიენტირებული, ანუ ამ პრობლემას ასე თქვა იდენტიფიცირებულია თუ არა ეს პრობლემას და რა ტიპის სამუშაოები შეგიძლია დაუპირისპიროთ, რომ ეს პრობლემაც აღმოიფხვრას, რომ საინვესტიციო მიმზიდველობა ცხადია გაიზარდოს ამ შემთხვევაში. ძალიან სწორი შენიშვნა არის სექტორის გამოწვევაც, რა თქმა უნდა, დღემდე რჩება ცირემიწიანობა და ფრაგმენტაცია მიწების, თუმცა მსოფლიო წარმატებული ქვეყნების მაგალითი რო ავიღოთ, ეს არ არის, შეგვიძლია მიუხედავთ, რომ ეს არ არის ის დაბრკოლება, რომლის გადალახვაც არ შეიძლება. ამის ძალიან კარგი მაგალითი არის იგივე ჰოლანდია, მაგალითი ძალიან კარგი მაგალითია იგივე ისრაელი. ასე რომ გამოსავალი არსებობს. ტექნოლოგიები გჭირდება. აბსოლუტურად სწორია. ზუსტად ეს არის ის მიმართულება, კიდე ერთი და ინოვაციები, რომლის რომელშიც ძალიან აქტიური იქნება საქართველოს აგრობიზნეს ასოციაცია. ჩვენ უნდა ვნახოთ ის გზა, რომელიც უკვე გაიარა ამ წარმატებულმა ქვეყნებმა და თუ შევხედავთ ეს გზა დაიწყო დაახლოებით 40 წლის წინ იგივე ჰოლანდიისთვის და 80-იან წლებში დაიწყეს მათ ინდუსტრიალიზაცია და გამსხვილება, ჩვენ შეგვიძლია ავდგეთ მათი მაგალითიდან გამოვიღოთ საუკეთესო შესაძლებლობები და დავნერგოთ სექტორში. რო დავაკონკრეტოთ, ან მცირე მიწიანობა არის პრობლემა, თუმცა ტექნოლოგიების და ცოდნის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია მინიმუმ რა რესურსებს გვაქვს ის ბევრად უფრო აქტიურად გამოვიყენოთ და ეფექტურად გამოვიყენოთ. და მეორე ასოციაცია და ზუსტად ესეთი გამსხვილებისკენ გადადგმული ნაბიჯები იქნება იმის გარანტი, რომ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ნაბიჯი, რომ ჩვენ შევძლებთ გავაერთიანოთ გარკვეულწილად ეს მცირემიწიანი ფერმერები, ან მიწისფერ პატრონეები და ვაქციოთ ისინი და ვაქციოთ ეს მიწები ძალიან კარგ საინვესტიციო შეთავაზებად. ამის მაგალითები, როგორც გითხარით, მსოფლიოს აქვს უკვე. ეს გზა გაიარა ძალიან ბევრმა ქვეყანამ და შეგვიძლია რომ აქეთკენ დავიწყოთ სხვა და უნდა დავიწყოთ. დიახ, პარტნიორები, დარგი არის სუბსიდირებული, ანუ სახელმწიფო საკმაოდ დიდ თანხებს ხარჯავს სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, საკმაოდ დიდი თანხები მიემართება სუბსიდიების სახით, წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი ასე ვთქვათ, სიუჟეტი ქონია ამ თემასთან დაკავშირებით, როგორია ხარჯ ეფექტურობა, ანუ ხარჯები და შემდეგ უკვე შემოსავლები, მთლიანში და პროდუქტი სოფლის მეურნეობის წილი, ანუ არ ვიძახი, რომ ის დიდი უნდა იყოს განვითარებულ ქვეყნებში, ასე არ არის, მაგრამ მაინც საით უნდა მიიმართოს ეს სუბსიდიები სახელმწიფოს დანახარჯები, იმიტომ რომ რეალურად არის თუ არა ამ სექტორში გამოწვევა, იგივე გადამამუშავებელი წარმოება, იგივე შემნახველი მეურნეობები, რომელიც აუცილებელია, რომ დამატებული ღირებულება შექმნათ და პროდუქტი მაშინ გაუყიდოთ, როცა არის შედარებით უფრო ძვირი. რაც შეეხება სუბსიდირების ნაწილს, ფაქტი არის ერთი, რომ სუბსიდირებამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედეგი გამოიღო თუნდაც იმ კუთხით, რომ სექტორში დაინტერესება გაიზარდა. რაც შეეხება ამ სუბსიდირების შედეგებს, ჩვენ ალბათ კიდე რამდენიმე წელი გჭირდება იმისთვის, რომ ზუსტად დავინახოთ რა ეფექტი ჰქონდა ამ სუბსიდირებას. და რომ დაუბრუნდეთ უკვე სხვა თქვენ შეკითხვის მეორ ნაწილს, რაც არის გამოწვევა გადამამუშავებელი მიმართულებით. დიახ, ჩვენ გვაქვს პრობლემა და გამოწვევები ქვეყანაში გადამამუშავებელი და ლოჯისტიკური მიმართულებით და კიდევ ერთხელ რომ დაუბრუნდეთ ასოციაციის მიზნებს და რომ დაუბრუნდეთ ასოციაციის გეგმებს, ჩვენთან არის ზუსტად ესეთი შესაძლებლობები გამოვიტანოთ ბაზარზე. დღეს პრობლემა არამხოლოდ ის არის, რომ ამ მიმართულებით ინვესტიცია არ ხორციელდება, პრობლემა ის არის, რომ ესეთი საინვესტიციო შეთავაზებები ხშირ შემთხვევაში არ არის იდენტიფიცირებული, არ არის დამუშავებული და არ არის გამოტანილი როგორც ძალიან კარგ საინვესტიციო შეთავაზებად. იმიტომ რომ ბიზნეს ჭირდება მსგავსი ტიპის შეთავაზებების გაკეთება, ბიზნეს ჭირდება ვუთხრათ, რომ ეს არის ძალიან კარგი ნიშა, სადაც შეგიძლია შენ ჩადო ინვესტიცია და ის იქნება მეტწილად გამართლებული და კიდევ ერთხელ აი ამ ჯაჭვში ზუსტად აქაც ხედავთ ასოციაციის როლს, რომ მსგავსი ტიპის შეთავაზებები გამოვიტანოთ და მივაწოდოთ ბაზარს, როგორც ძალიან კარგი
აი რომელ სოფლის მეურნეობის პროდუქტს გამოყობდით, ასე ვთქვათ, ან აგრობიზნესი, სად შეიძლება წარმატებული იყოს ექსპორტის კუთხით, ანუ ესეც იდენტიფიცირებული გეკნებათ, ხო, ამ დროის განმავლობაში, ანუ შეთავაზებას რას გაუკეთებდით ბიზნეს ექსპორტის, ექსპორტით დაინტერესებულ, ასე ვთქვათ, ბიზნესმენს, რომელსაც უნდა რა წარმოება გააკეთოს და შემდეგ გაიტანოს ექსპორტზე, მაგალითად ევროკავშირის ბაზარზე, ან რომელი ასეთი პროდუქტი? Პირველად ჩვენ როცა ვსაუბრობთ საინვესტიციო შეთავაზებებზე, უნდა დაგვაუწყდეს, რომ არსებობს ეს შეთავაზებები როგორც საერთაშორისო ბაზრისთვის, ასევე ეს შეთავაზებები შეიძლება ადგილობრივი ბაზრისთვის. რო დავუბრუნდეთ საერთაშორისოს, აქ რამოდენიმე მიმართულება უკვე ტრადიციულად ლიდერობს და აქ ახალი მოგონება არ არის საჭირო. ეს არის კაკაოანი კულტურების მიმართულება, მაგალითად, რომელიც წლებია, მათ შორის თხილის მიმართულებით ვართ ხუთეულში ექსპორტის თვალსაზრისით და ახლა მოდი სხვა მიმართულება ძლიერდება სხვა მიმართულებით. მათ შორის ძალიან მარტივი და ესეთი თვალსაჩინო საინვესტიციო შესაძლებლობა არის ზუსტად ამ მიმართულებით. მოხდეს არამხოლოდ თხილის ან არამხოლოდ ნუშის წამოწევა, არამედ კომპლექსურად მოხდეს ამ მიმართულების განვითარება, რადგანაც ტრადიციულად ამ სოფლიოს უშევხედავ არასებობენ ნუშის შემსყიდველები ან თხილის შემსყიდველები იმდენად ბევრი, რამდენადაც არსებობენ კომპლექსურად კაკლოვანი კულტურების შემსყიდველი ერთეულები. შესაბამისად, ანუ ქვეყნის სტრატეგია შეიძლება იყოს, რომ კომპლექსურად შესთავაზოს ბაზარს რამოდენიმე მიმართულება, თხილი, ნუში, კაკალი, ფსტა შეიძლება ერთ-ერთი ესე მიმართულება იყოს. ასე რომ ეს არის ერთი ყველაზე ესეთი თვალსაჩინო შეთავაზება და ესეთი ძალიან ბევრია სოფლის მიმართულება. მათ შორის არის ოფრი, სადაც ძალიან ცხელი წერტილი უხდებით სოფლიო ბაზარზე და ასე შემდეგ. თუ ექსპორტზე ვსაუბრობთ. დიახ, პლატფორმა, რომელიც თქვენ შექმნით, რა ტიპის თანამშრომლობა აქვს მას იგივე სახელმწიფო უწყებებთან, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ასე შემდეგ, ანუ თქვენთან რამდენი გაერთიანების რამდენი წევრი ახლა და ეს ურთიერთობები როგორია სახელმწიფო უწყებებთან? არა, ანუ არის თუ არა ეს პლატფორმა იმისთვის, რომ გარკვეული, ასე ვთქვათ, წუხილები ან შეთავაზებები გაკეთდეს მთავრობის მისამართით? ზოგადად ასოციაციის მუშაობის სქემა რა არის? გადაწყვიტოს მასში შემავალი წევრების პრობლემები და პრევენცია გაუკეთოს მომავალი წევრების სხვადასხვა გამოწვევებს. როცა ვსაუბრობ გამოწვევებზე, ბუნებრივი არის, გამოწვევები ბიზნესს აქვს, სექტორს აქვს და ეს გამოწვევები ხშირ შემთხვევაში შეიძლება მათი დაჯგუფება, ხშირ შემთხვევაში შეიძლება მათი განზოგადება და შესაბამისად გადაწყვეტის უფრო ეფექტური გზების მოძიება. რა თქმა უნდა, ასოციაციის ერთ-ერთი მიმართულება არის იყოს გარკვეულწლად მეგობარი, ადვოკატი აგრობიზნესის სახელმწიფო უწყებებთან და არა მხოლოდ. ასე რომ პასუხკითხვაზე ჩვენ თანამშრომლობთ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. ჩვენ გეგმებში შედის ზუსტად ის, რომ ჩვენი წევრების პრობლემების შესახებ და გამოწვევების შესახებ ვესაუბროთ მათ. შეიძლება იყოს როგორც საკანონმდებლო პრობლემა, შეიძლება იყოს ძალიან ლოკალური პრობლემა და კონკრეტული რეგიონის პრობლემა ან კონკრეტული მიწის ნაკვეთების. თუმცა, როგორც ვამბობ, ეს პრობლემები, ამ პრობლემებს დაჯგუფება შეიძლება. ან რა გამოწვევაც აქვს ინვესტორს კახეთში, ხშირ შემთხვევაში იგივე გამოწვევა აქვს სამეგრელოში, ან გურიაში, ან ნებისმიერ სხვა კუთხეში. და თუ მოხდება ამ პრობლემების ესე ერთიანად მიტანა სახელმწიფოსთან, დარწმუნებული ვართ, რომ პრობლემების მოგვარების ამ ადვოკატირებას აქვს გარკვეული შედეგები, რაიმე ხელშესახების შედეგი ჰქონიათ ამ დროის განმავლობაში? გეთქვით, პირველ რიგში მინდა გითხრათ, არის რომ ასოციაცია დაფუძნდა 1 თვეა, ანუ ოქტომბრის დასაწყისში დაფუძნდა ასოციაცია. შესაბამისად, ჯერჯერობით რაღაცა კონკრეტულ შედეგებზე საუბარი ალბათ ნაადრევი იქნება, თუმცა არის მიმართულებები, რაზეც უკვე შეგვიძლია რომ ვესაუბროთ მომავალში სახელმწიფოს და ვთხოვოთ ხელშეწყობა, დახმარება. ეს იქნება კიდევ ერთხელ, შეიძლება ეს იყოს ინფრასტრუქტურული თანადგომა, შეიძლება ეს იყოს კონკრეტული მუნიციპალიტეტების დონეზე რაღაცა პრობლემების გადაწყვეტა და ასე შემდეგ.
საკმაოდ მძიმე წელია 2020, ყველა მიმართულებით, თუნდაც ასოციაციების მუშაობის კუთხით გართულებულია ეს მუშაობა, შეიძლება დისტანციურად ცხადია ხდება ეს კომუნიკაცია ალბათ თქვენს წევრებთანაც და შესაბამისად შემდეგ რაღაც მათი წუხილების გაზიარება სხვადასხვა უწყებებით, მაგრამ რა გეგმები გაქვთ 2021-ში? ანუ იქნებით თუ არა უფრო აქტიურები, ეს კომუნიკაცია ასე ვთქვათ გაიზრდება თუ არა თქვენი და იქნება თუ არა კონკრეტული პროექტები მიმართული იმისკენ, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, თუნდაც განათლების, თუნდაც ინვესტიციო შეთავაზებების მიმართულებით. პირველი და უმთავრესი, რაზეც ასოციაცია დგას, ეს არის ძალიან აქტიური კომუნიკაცია, როგორც მის წევრებს შორის, ასევე სხვა უწყებებთან. შესაბამისად კი, რა თქმა უნდა, ამ კომუნიკაციის კიდევ უფრო გააქტიურებას შესაძლებლობა იმედია მოგვეცემა 2021 წლის განმავლობაში, რაც შეეხება აქტივობებს, როგორც გითხარით, ანუ სექტორში კვირდება ინდუსტრიალიზაცია, სექტორში კვირდება გამსხვილება, სექტორში კვირდება დაჯგუფება სხვადასხვა ბიზნეს ინდივიდების და არ დაგვაწყდეს, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში ვსაუბრობთ საკმაოდ ახალგაზრდა სექტორზე. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცა კულტურებს საუკუნეები ამუშავებთ, ახლებური მიდგომები და თანამედროვე მიდგომების დანერგვა სოფლის მეურნეობის სექტორში ჩვენ დავიწყეთ ძალიან ცოტა ხანია. შესაბამისად სექტორს აუცილებლად ჭირდება გამსხვილება და ასოციაცია ამაში მიიღებს მონაწილეობას. რაც შეეხება ნაბიჯებს, რა გვაქვს დაგეგმილი. ასოციაციის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს კვლევები, ეს არის საინვესტიციო, რასაც ბუნებრივია საინვესტიციო შეთავაზებამდე მოყავართ. ასოციაცია აპირებს, რომ რამოდენიმე სექტორში დადოს ძალიან მასშტაბური და ძალიან კონკრეტული კვლევა, თუ რა ჭირდება სექტორს, რა მდგომარეობაა სექტორში, რა გამოწვევა და რა შესაძლებლობები. ეს უკვე მისცემს ბიზნესს და სტიმულს ბიზნესს და ინტერესებს უფრო მეტად ამა თუ იმ მიმართულებით. სხვა აქტივობებთან ერთად 2021 წელი იქნება ძალიან აქტიური დარგობრივი კვლევების მიმართულებით. ჩვენ ვაპირებთ, რომ დავდოთ სიტუაციური მიმოხილვები სხვადასხვა სექტორში, შესაძლებლობები, მსოფლიო შემსყიდველების მონაცემები და ასე შემდეგ. კი ბატონო, ველოდებით ბატონირაკლი კვლევებს, მათ შორის 2021 წელს. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წარმატებებს გვისურვებთ. ირაკლი ჩიქავა, აგრობიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი.